ჩემს მოღვაწეობაში მე ვხელმძღვანელობდი ერთ ხალხურ ლექსიკს, რომელშიაც მშვენივრად არის გამოხატული ქართველი ხალხის ზნეობრივი მოძღვრება აუცილებლი აუცილებლობის შესახებ, რომელსაც უნდა ადამიანი აკმაყოფილებდეს. კარგი ვარ, იმას ნუ იტყვი, თავს ნუ დაუწყებ ქებასა. კარგი ჩვენც მოგვეწონება, ცუდი არც თავის დედასა. როგორ გიკადრებ მე, რომ თქვენს წინაშე ჩემ შესახებ რამე ვთქვა იმაზე მეტი, რაც სხვებს შეუძლიათ თქვა. ეს არც საკადრისია ჩემ მხრივ და არც ამას მიკარნახებს ქართველი ხალხის ზნეობრივი მოძღვრება.